მშვიდობის, ეს არის ქრონიკა 5 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ, გამოშვება შენახავთ. დიპლომატები მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდისათვის მზადყოფნას გამოთქვამენ, რასაც ხადებენ ამერიკის და ევროკავშირის წარმომადგენლები. პრემიერ-მინისტრი COVID-19-ის მართვაში ჩართული კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა. Როდის გაიმართება მართულ პარტიასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი ჯერჯერობით უცნობია. კონკრეტულ თარიღს არც დიალოგში ჩართული დიპლომატები ასახელებენ, როგორც დღეს კელი დეგნანმა და კარლ ჰარცელმა აღნიშნეს. მთავარია დისკუსია გაგრძელდეს საქართველოში ევროკავშირის ელჩის განცხადებით. გამოსავლის მოძებნა სულ უფრო რთული ხდება ყოველი ისეთი ნაბიჯის შემდეგ, რომელიც მოლაპარაკებების კარის დახურვას ემსახურება. ფიქრობ, თუ არსებობს პოლიტიკური სურვილი პარტიების მხრიდან, რომ შეხვდნენ და გამონახონ გამოსავალი ცხადია ამერიკის შეერთებული შტატები მზადა ნებისმიერი სახის მხარდაჭერის აღმოსაჩენად. ქართველებმა იციან, რომ საქართველოს ამერიკაზე უფრო ძლიერი მეგობარი და პარტნიორი არ ჰყავს. ჯერ ადრეა იმის თქმა, თუ როგორ განვითარდება და გაგრძელდება ეს პროცესი პარლამენტის გახსნის შემდეგ, ჩვენ ახალ ფაზაში შევედით. როგორც ფასილიტატორები ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ მხარდაჭერა, რომ მხარეებმა გამონახონ საერთო პლატფორმა. ამ შესაძლებლობის შეფასებით მივიღებთ გადაწყვეტილებას შესაძლო მეხუთე რაუნდზე. უახლოდ რომ გითხრათ, ფიქრობ, რთული პროცესი იქნება. ფართო გადაწყვეტილებამდე მისვლა მარტივი არ იქნება. თუმცა ჯერ ისევ ადრეა იმის თქმა, თუ როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა შანსი ცხადია არსებობს. არ გვაქვს არანაირი თარიღი მოლაპარაკებებისთვის. მოლაპარაკებებისთვის მზადყოფნას გამოთქვამს მართველი გუნდიც, თუმცა ქართული ოცნებისთვის კომპრომისის ზღვარი დიდი ხანია დადგენილია და მის გადახედვას არ აპირებს. დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ოცნების ცენტრალურ ოფისში შეიკრიბნენ, როგორც სხდომის დასრულების შემდეგ ითქვა, გახილვის საგანი იყო ძირითადად მთავრობის ფორმირება, თუმცა მხოლოდ საორგანიზაციო საკითხები. ირაკლი კობახიძის და მამკა მდინარაძის განცხადებით დეტალები ცნობილი გახდება მომდევნო დღეებში, როდესაც შეხვედრა უკვე პრემიერ გიორგი გახარიასთან გაიმართება. განვიხილეთ ჩვენ მიმდინარე საკითხები, მათ შორის ჩვენი სამუშაო გეგმა ამ თვის ბოლომდე, წლის ბოლომდე. როგორც მოიხსენება, წინგვლის რამდენიმე მნიშვნელოვანი პროცედურა, მათ შორის მთავრობა არის დასამტკიცებელი, ასევე ბიუჯეტი არის დასამტკიცებელი და ამაზე ჰქონდა დღეს მსჯელობა, ასევე ჰქონდა მსჯელობა რამდენიმე ინიციატივაზე, რომელიც იქნება წარდგენილი დეკემბრის ბოლომდე. მათ შორის დღეს იცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა წარმოადგენთ, ეს არის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების შესახებ რეზოლუცია. იმ მთავარ ნარატივს, რაც ჩვენ არაერთხელ გავახმოვანეთ, მაგალითად იმის შესახებ, რომ თუნდაც 1% რომ იყოს ქართული ოცნების სასარგებლოდ გადახრა, იმ შემთხვევაში თუ საგამოძიებო კომისია ამ თემაზე იმუშავებს, ჩვენ ნიშნავთ რიგარეში არჩევნებს, ყველა ეთანხმება აბსოლუტურად, ასევე ეთანხმებიან საარჩევნო რეფორმის სხვადასხვა საკითხებს, თუმცა იქ დეტალებში შემდეგ რა თქმა უნდა საკანონო თემებიც არის, მაგრამ ეს არ არის თქვათ ძალიან პრინციპული, ამაზე ყურადღების გამახვილება ღირდეს, ასევე ეთანხმებიან იმ წითელ ხაზებს, ეგრეთ წოდებულს, რომელზეც ჩვენ ხშირად ვიმეორებთ, რომ მაგალითად ახალი არჩევნები, როგორც უნდა გააფორმონ ხარ რიგარეში, ვადამდე თუ ასე შემდეგ, არანაირი კონფიგურაციით, არც უმრავლესობაში, მათ შორის არც ფრაქცია ქართულ ოცნებაში ეს არ განიხილება. უმრავლესობის გადაწყვეტილებით პირველი ინიციატივა, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტში შევა, იქნება რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ, როგორც ქართული ოცნების წევრები აცხადებენ. მთავარი ამოცანა რუსეთის მიერ ოკუპირებული ცხინვალის და აფხაზეთის რეგიონების დეოკუპაცია. პირველი ინიციატივა, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტში დაინიცირდება, იქნება საქართველოს პარლამენტის რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ. მეათე მოწვევის პარლამენტი დინამიურად ჩაერთვება საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზებაში და გამოიყენებს ყველა საერთაშორისო საპარლამენტო პლატფორმას ოკუპირებული რეგიონების, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის არაღიარების პოლიტიკის გამყარებაში და დეოკუპაციაში. მოლოდინი გვაქვს, რომ მომავალი წლიდან ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის ქვეყნებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობა ახალ ნიშნულზე გადავა და ტრანსატლანტიკური ერთობა ახალ მუხტს მიცემს საქართველოს გაწევრიანებას ნატოში. მზარდი ანტიამერიკული და ანტიევროპული ისტერიის და პროპაგანდის ფონზე, რომელსაც ოპოზიციის ცალკეული ოდიოზური ლიდერები მიმართავენ, მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციურმა ძალებმა, რომლებიც თავიანთ თავს პროდასავლურად მიიჩნევენ, დაგმონ ეს კამპანია და შემოერთდნენ ამ ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუციის საპარლამენტო ტრიბუნაზე განხილვას. საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტმა პირველი კომუნიკაცია, საჯარო კომუნიკაცია, საჯარო განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ პრიორიტეტულ მიმართულებად ვირჩევთ იმ
დაპირების შესრულებას, რაც ასევე ხაზგასმული იყო პრიორიტეტულად ჩვენს პროგრამაში. ეს არის 2024 წელს განაცხადის გაკეთება, რომ ჩვენ უნდა გახდეთ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები. შესაბამისად, ეს იქნება მიმართულება, რომელზეც კონცეფცია განისაზღვრა რეზოლუციის მიხედვით, რომელიც ხვალ დარეგისტრირდება, ინიცირებული იქნება ოფიციალურად საქართველოს პარლამენტში. Ნაციონალური მოძრაობიდან გრიგოლ ვაშაძის წასვლა საქართველოში ევროკავშირის ელჩი გამოეხმაურა კარლ ჰარცელმა მოლაპარაკებების დროს თანამშრომლობისათვის. ნაციონალური მოძრაობის უკვე ყოფილ ლიდერს მადლობა გადაუხა და სულ რამდენიმე წუთის წინ თემაზე კომენტარი გააკეთა ამერიკის ელჩმა კელი დეგნანმაც. ბატონი ვაშაძე გამორჩეული ქართველია, ხანგრძლივი და შთამბეჭდავი კარიერით, რომელიც ემსახურებოდა თავის ქვეყანას. იგი თავისი პარტიის, ასევე საკუთარი ქვეყნის ინტერესების ძლიერი დამცველი იყო. ვამაყობ, რომ მას ვიცნობდი და დასანანია, რომ მან მიიჩნია, რომ ასეთი გადაწყვეტილება უნდა მიეღო. რაც შეეხება თავდასხმებს ჩემზე და ჩემს კოლეგა ფასილიტატორებს, ეს მეპირადად არ მაშფოთებს, თუმცა მაშფოთებს ის, რომ ვხედავ თავდასხმას თავად მიმდინარე პროცესის წინააღმდეგ. პროცესის, რომელიც სხვადასხვა მხარეთა შორის ერთიანობის გამონახვას გულისხმობს. ესაა პროცესი იმის უზრუნველსაყოფად, რომ ყველაფერი კეთდება ქვეყანაში სიძლიერის ასაშენებლად, რაც ქვეყანას ძალიან სჭირდება. რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძის გადაწყვეტილებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დატოვების შესახებ, ფიქრობ, მას უნდა დაუსვათ კითხვები. ფიქრობ, მისი განცხადებიდან მკაფიოდ ჩანს ამ გადაწყვეტილების მიზეზები. მე მინდა მას მადლობა გადავუხადო, რადგან იგი დიდებული პოლიტიკოსია, კოლეგა და მეგობარი. ჩვენ ბევრი დრო გავატარეთ ერთად წინა დიალოგის დროს, რომელმაც შედეგად 8 მარტის შეთანხმება გამოიღო. წუხვა რომ მიდის, თუმცა იმედი მაქვს მომავალში კიდევ ვნახავ. მადლობას უხდი გრიგოლს ბოლო თვეებისთვის. თემაზე კომენტარები გააკეთა ქართულ ოცნებაშიც. მართველი გუნდისთვის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის განცხადება ცხადყოფს, რომ ოპოზიციაში არის განხეთქილება და შიდა დაძაბულობა. ძალიან კარგად და სწორი მიმართულებით ვითარდება პოლიტიკური პროცესები. ჩვენი ამოცანა იყო ამ რადიკალური ოპოზიციის შიგნით კორექტივების შეტანა და ძალიან გვეხმარებიან ამაში სწორედ ის ეგრესოდებული ოდიოზური, ეგრესოდებული არა, ოდიოზური ფიგურები, რომლებიც შლიან დღეს რეალურად ოპოზიციას. ეს არის ჯანსაღი პროცესი და ამ ყველაფრის შედეგად ჩვენ მივიღებთ უკვე ჯანსაღ ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტს. ნაცმოძრაობის ეს იქნება დამაზიანებული, როდესაც თავმჯდომარე კონკრეტული გაცხადებული თუ დამალული მიზეზების გამო მიდის კონკრეტული პარტიიდან. ეს ნიშნავს მათი დაშლის ერთ-ერთ წინაპირობას. არის გაცხადებული მიზეზები, ანტიდასავლური პროპაგანდა, რომელსაც დაადგა ეს პარტია შემაწუხებელი მისი ლიდერისთვის აღმოჩნდა როგორ ჩანს, და მეორეა, რაც მან რაზეც ვერ ილაპარაკა, ეს არის ჩემი აზრით ის ტყუილ მართალი, რომელიც ერთმანეთში აირია ბოლო პერიოდის განმავლობაში და კიდევ ერთხელ დიდი სკანდალი, როდესაც ხელისუფლებას აბრალებენ გაყალბებას არჩევნებისას, როდესაც აღმოჩნდება პარალელურ რეჟიმში, რომ გაყალბდა პარალელური დათვლის მონაცემები. გენერალის სტრატეგიის გამო ჯარს არტოებს, ასე გამოეხმაურნენ გრიგოლ ვაშაძის გადაწყვეტილებას ნაციონალურ მოძრაობაში გუნდელებმა დღეს თავმჯდომარეს პარტიის დატოვების და მათთან კომუნიკაციის ფორმა დაუწუნეს და თქვეს, რომ პრობლემებზე შიგნით უნდა ისაუბრონ. ნაწილმა ვაშაძეს გაწეული საქმიანობისათვის მადლობა გადაუხა და აქვე აღსანიშნავია, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ბლოკში მყოფი პარტიები უკვე ახალი თავმჯდომარეს სავარაუდო კანდიდატებზე საუბრობენ. მადლობა მინდა მოუხადო ბატონ გრიგოლ ვაშაძეს იმისთვის, რომ იგი ძალიან მძიმე ბრძოლის ეტაპზე შემოვერთდა პარტიას, იყო წარმატებული კანდიდატი და ძალიან სამწუხარო, რომ რაღაც ეტაპზე ვერ მოხდა პარტიის და პარტიის თავმჯდომარის პოზიციების დაახლოება. ეხლა რაც შეეხება წასვლის ფორმას, მე ნამდვილად არ შემიძლია მოუწონო ბატონ გრიგოლს განცხადების წასვლა, იმიტომ რომ კარგი იქნებოდა მანამდე კომუნიკაცია ქონოდა პარტიასთან. ყველა ირჩევს თავისი ბრძოლის შესაბამის გზას, მაგრამ ბრძოლა გრძელდება უკომპრომისო თავისუფლებისთვის. გენერლები ჯარს არ უწუნებენ სტრატეგიას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვესმოდეს. სხვადასხვა მოსაზრებები ტაქტიკასთან დაკავშირებით იყო, მაგრამ პარტიის პოლიტსაბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, გახსოვთ ალბათ, რომელმაც ღიად დააფიქსირა, რომ პარტია უერთდება, მთელი პარტია აცხადებს ბოიკოტს. ამ განცხადების ფორმა და შინაარსი
იყო ჩვენთვის მოულოდნელიც, აუხსნელი და ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავიზიარებთ ვერც პათოსს და ვერც ჩინარს იმ განცხადების, რომელიც ჩვენთან შეუთანხმებლად გამოაქვეყნა ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ. არ ვიცი, ვის გულისხმობს ბატონ გრიგოლი ნაციონალურ მოძრაობაში ოდიოზურ ფიგურებში. მე დღეს ვნახე რამდენიმე ოდიოზური ფიგურა, თეა წულუკიანი, დინარაძე და სხვა წევრები ქართული ოცნების, რომლებიც იწონებდნენ გრიგოლ ვაშაძის გადაწყვეტილებას. ბატონო მერაბიშვილი, შეიძლება ეგულისხმა ბატონ გრიგოლ ვაშაძეს? ვის გულისხმობს? ვერ გეტყვით, ვის გულისხმობს? ამას მეტი კონკრეტიკა ალბათ შეიძლება ვანო მერაბიშვილი. ვერ გეტყვით, ალბათ გრიგოლ ვაშაძე განმარტავს პერსონალურთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ განმარტებები იმ ჩანაწერებზე, რაც არის გაკეთებული მის განცხადებაში და მის პოსტში, უკეთესია, რომ გააკეთოს მან თავად. ეს არის ბატონი გრიგოლის გადაწყვეტილება. მე არ მაქვს ინფორმაცია, რომ რომელიმე სხვა პარტიის წევრი დღეს განიხილავს პარტიის დატოვების შესაძლებლობას. კობა ნაყოფია, ნიკამელია, ნიკა გვარამიაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის მოიხსენიება ხარდამჭერებს როგორც სახალხო ლიდერი მიშასთან ერთად. ისიც სახალხო ლიდერია და ეხა გვარამიაც სახალხო ლიდერი გახდა. თქვენთვისაც? არ, მე ჩემი შეხედულებები მაქვს ყოველთვის და მას ჩემთვის ვინახავ. ლევან ვარშალომიძე ჩემის აზრით უაღრესად სერიოზული ფიგურაა. ჩემი საქმე არ არის მათი საქმეა, მათი გადასაწყვეტია, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება მიხეილ სააკაშვილის ჩარევა სამ საკითხში. ვანო მერაბიშვილს ვლაპარაკობთ კიდე, ხო? ნუ ანუ კულუარების ასე მუშაობის უსერიოზულესი მცოდნეა. გრიგოლ ვაშაძემ ნაციონალური მოძრაობიდან წასვლაზე დილით დაწერა პარტიის თავმჯდომარემ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნონობეს და მიჯრთული გადასადგმელი იყო, თუმცა ის სხვა გამოსავალს ვერ ხედავს. ამასთან განმარტა, რომ არის ფაქტები, რასაც კატეგორიულად ვერ შეეგუება. ერთ-ერთ მსგავს ფაქტად ასახელებს ელჩებზე თავდასხმას. მისივე შეფასებით გაუგებარია, ვინ და რა მიზნით წამოიწყო აღნიშნული კამპანია. მე გადავწყვიტე დავტოვო ყველა დაკავებული თანამდებობა და გავიდე პარტიიდან. უაღრესად მიძნელდება ეს ნაბიჯი, მაგრამ სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. 2017 წლის იანვრიდან 4 წლის განმავლობაში ვცდილობდი გამეკეთებინა ყველაფერი, რაც ჩემს მოკრძალებულ ძალებში იყო. იმისთვის, რომ პარტია გაზრდილიყო, გაეძლიერებინა საკუთარი პოზიციები. დარჩენილიყო მთავარ ოპოზიციურ გაერთიანებად და შედეგად მიიღო საქართველოს მოქალაქისგან მანდატი ხელისუფლებაში დასაბრუნებლად. ფიქრობ, ჩვენ ბევრ რამის მივახციეთ, მაგრამ არის ფაქტები, რომლებსაც მე კატეგორიულად ვერ შევეგუები. არ ვეთანხმები პარტიის ხელმძღვანელების უმრავლესობის მიერ პარტიის წევრებთან კონსულტაციების გარეშე არჩეულ ტაქტიკას. კიდევ უფრო მიუღებელია ჩემთვის პარტიული სტრატეგიის არარსებობა. ეს მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებას აძლევს ხელს. ვერ შევეგუები იმას, რომ პარტიის გარშემო და მის შიგნით გამოჩნდნენ ისეთი ოდიოზური ფიგურები, რომლებიც ჩვენ კარგახანია თითქოს და ჩავაბარეთ წარსულს და რომლებთან ერთადაც ვერასდროს ვიმეორებ, ვერასდროს ვერ მოვიპოვებთ ამ მომრჩეველთან ნდობას. შეუძლებელია ღრმა აღშფოთებას არ იწვევდეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელთა წინააღმდეგ გაჩაღებული თავდასხმებისა და შეურაცხყოფის კამპანია, რომელიც გაუგებარია, ვინ და რა მიზნით წამოიწყო. ამით ადგება უდიდესი ზიანი საქართველოს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან და ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან. იქმნება შთაბეჭდილება თითქოს ამ კამპანიის მონაწილეებს არასდროს გაუგიათ, რომ ელჩზე თავდასხმა იგივე არის თავდასხმა იმ სახელმწიფოზე, რომელსაც ის წარმოადგენს და რომელიც დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან საქართველოს მოქალაქესთან ერთად ჩვენი სახელმწიფოს და ტერიტორიული მთლიანობის სადარაჯოზე დგას. ბოდიშს უხდი ჩვენს მეგობრებს. პრობლემების ჩამოთვლას აღარ გავაგრძელებ, რადგან კერძო საუბრებში მათზე თავად პარტიის წარმომადგენლები საუბრობენ. ჩემთვის უმცირესობა ან საერთოდ მარტო დარჩენა პრობლემას არ წარმოადგენს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მე არ შემიძლია ვიყო იქ, სადაც ვერ ვხედავ შეცდომებზე სწავლის შესაძლებლობას და სურვილს. შეიძლება ვწდები, მივენდოთ მომავალს, ფიქრობ, რომ მომავალი ძალიან მალე გამსჭირს. უმორჩილესი თხოვნა მაქვს ჩვენ პატივცემულ ჟურნალისტებთან, არ მაიძულოთ ტელეფონის გამორთვა, არ ვაპირებთ ინტერვიუებს ან კომენტარის გაცემას, არც ток-შოუებში მონაწილეობას. პარტიის წევრებს ვემშვიდობები სიყვარულით და ვუსურებ მათ ძალიან მალე მიეღწიოთ ნანატრი გამარჯვებისთვის. პრემიერ-მინისტრმა COVID-19-ის მართვაში ჩართული კლინიკების ხელმძღვანელებთან შეხვედრა გამართა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით განიხილეს ჰოსპიტალურ სექტორში არსებული მდგომარეობა და სამედიცინო აღჭურვილობის მობილიზების კუთხით გადადგმული ნაბიჯები. სტაციონარების ხელმძღვანელობა განსაკუთრებით გაუსვეს ხაზი მოქმედი შეზღუდვების როლს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის შედარებითი სტაბილიზაციის პროცესში და აღნიშნეს, რომ საჭიროა განსაკუთრებული სიფრთხილის გამოჩენა, რათა თავიდან ავიცილოთ მობილობის მკვეთრი ზრდა და საფრთხის ქვეშ არ დადგეს მიღწეული შედეგები. მე აქვე გეტყვით, რომ კორონავირუსით საქართველოში კიდევ 3.837 ადამიანი დაინფიცირდა. ეს გუშინდელთან შედარებით თითქმის სამჯერ მაღალი მაჩვენებელია. ყველაზე მეტი პაციენტი ისევ თბილისს ზემოდის. ბოლო 24 საათში ვირუს 54 ინფიცირებულია მსხვერპლა. გამოჯამრთელდა 3105.
ფაქტია, რომ გავრცელების დონე არის შემცირებული, მაგრამ ეს ამან არ უნდა მოგვცეს ჩვენ მოდუნების საშუალება, რომ გავრცელება ჯერ კიდევ ძალიან მაღალია. ასევე ვისაუბრეთ სავარაუდო შეზღუდვების შემსუბუქებასთან დაკავშირებით და ამაზე ალბათ იმჯელებს შემდგომ საკოორდინაციო საბჭო. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ვიყოთ მაქსიმალურად ფრთხილად და შეზღუდვები, რა თქმა უნდა, ახალი წელს გარკვეულ წერტილს შემსუბუქდეს, მაგრამ რაც უფრო ფრთხილად ვიქნებით, უკეთესია. მე ვიტყობთ, რომ ეს პროცესი იქნება შენარჩუნებული და რაოდენობის ზრდა არ იქნება მიბმული იგივე თქვა შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პლატო თუ რა მდგომარეობაშიც ახლა იმყოფება ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა შევინარჩუნოთ, რათა ჩვენ ექიმებს მივცეთ საშუალება ღირსეულად მოემსახურონ უკვე COVID ინფიცირებულ პაციენტებს. ნამდვილად იგრძნობა დაძაბულობის ცოტათი მოხსნა. ნამდვილად იგრძნობა. სტაბილურია მდგომარეობა. უკვე აი ესეთი ისტერიის დონეზე როგორც იყო, აღარ არის ნამდვილად. ესე იცი ამ ყველამ რა უნდა ქნას, როგორ უნდა ქნას და ეს ჰოსპიტალური სექტორის ესეთი დაძაბულობა აღარ არის. ერთ-ერთი მიზეზი ამის შესაძლებელია იყოს ისიც, რომ ეს შეზღუდვები უკვე მუშაობს. მუშაობს, ამიტომ მე ხარ ჩემი თხოვნაც იყო და ბერმა დამიჭირა მხარი, ბერმა კოლეგამ დამიჭირა მხარი, რომ კარგი იქნება ეს შეზღუდვას თუ არ მოხსნით. ბოლო პერიოდის განმავლობაში უკიდურესი დატვირთვით მუშაობდა ჯანდაცვის სისტემა, რა თქმა უნდა, პატარა სტაბილიზაცია, რომელსაც ჩვენ ამ დღეებში ხედავთ, არის ცალსახად შეზღუდვების შედეგი. ანუ პირდაპირ დაკავშირებულია მობილობის რეგულირებასთან, ნამდვილად რა თქმა უნდა, ჰოსპიტალური სექტორი, რომელიც უკიდურესად გადაღლილია ბოლო პერიოდის მოვლენებით, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად დაინტერესებულია იმით, რომ ეს სიტუაცია შენარჩუნდეს და კონდეთ გარკვეულწილად სტაბილიზაციის და იმ პირობებში მუშაობის გაგრძელების საშუალება, რის შედეგიც და რის საშუალება ჩვენ მოგცეს სწორედ აი ამ შეზღუდვების შედეგად შემთხვევების გარკვეული ცირედი კლების ტენდენცია. კანონი, რომელიც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე შეიძლება შეზღუდვების დაწესების შესაძლებლობას კიდევ 6 თვით გახანგრძლივდება. დიმიტრი ხუნდაძის თქმით, ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოს შეხვალ დარეგისტრირდება, როგორც დეპუტატი განმარტავს. აღნიშნული ვადა 6 თვე არ ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება რადიკალური გადაწყვეტილებების მისაღებად ემზადება ან შეზღუდვები კიდევ 9 წლის განმავლობაში შეიმოქმედებს. ჩვენ ვაინიცირებთ კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონის მოქმედების დრო 6 თვით გახანგრძლივდება. ხაზგასმით ვაცხადებ, რომ ეს ქვეყნისა და საზოგადოებისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ეს ეხება კანონს, რომელიც თავრობას აძლევს პანდემიის პირობებში კრიზისის ეფექტურად მართვის შესაძლებლობას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ყველას, რომ სწორედ ამ კანონმა მისცა სახელმწიფოს საშუალება კიდევ უფრო დიდი შესაძლო ზიანი თავიდან აეცილებინა. პარლამენტში საკომიტეტო ფორმატით მუშაობა გრძელდება, დებულება დაამტკიცა და პრიორიტეტები განსაზღვრა უკვე რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტმაც, როგორც ახალი თავმჯდომარე სოზარ სუბარია ცხადებს, ტრადიციას არ დაარღვევს და ჩატარებს გასვლით სხდომებს, სადაც უფრო დეტალურად შეისწავლის რეგიონებში დაგეგმილ პროექტებს. სოფლიო პანდემიის და სოფლიო ეკონომიკური კრიზისის ფონზე ეს კრიზისი შეეხება რეგიონებსაც, შეეხება იმ ბიუჯეტებსაც, რომლებიც რეგიონებში განსახორციელებულ პროექტებს ეხება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ზეწოლა რეგიონულ ბიუჯეტებზე იყოს მინიმალური. ესნიშნება, რომ ეს არ იქნება ადვილი, თუმცა ყველაფერს გავაკეთებთ ამასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად, რომ მაქსიმალურად ითვალისწინოთ ყველა რეგიონის და ყველა მუნიციპალიტეტის ინტერესი. პანდემიის წინააღმდეგ ბიუჯეტიდან თანხები დამატებით 3 მიმართულების წარიმართა. ეს ჯანდაცვის სისტემის მოქალაქეების და ბიზნესის ფინანსური მხარდაჭერა იყო პანდემიაზე რეაგირების მიზნით. ჯანდაცვის ნაწილში დამატებით 420 მილიონი ლარი დაიხარჯა, ხოლო პანდემიით დაზარალებული მოქალაქეების დახმარებისათვის გამოიყო 1 მილიარდ 200 მილიონი ლარი. 2020 წელს გატარებული სამუშაოები დღეს ფინანსთან მინისტრმა წარადგინა. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ მომდევნო წელს ეკონომიკის 4.3%-იან ზრდას ელოდებიან, თუმცა ვაქცინის მიმართ იმედები თუ გამართლდება, ეს მაჩვენებელი შესაძლოა პოზიტიური დინამიკისკენ შეიცვალოს. რაც შეეხება მთავრობის ვალს, ის მთლიანი შიდა პროდუქტის 60%-ია და მისი თანდათან შემცირება მინისტრის თქმით აუცილებელია. მიუხედავად პანდემიის გამო არსებული ურთულესი გამოწვევებისა, განხორციელდა ისეთი უმნიშვნელოვანესი რეფორმები, როგორიცაა ენერგობაზრის ჩამოყალიბების რეფორმა, გადახდის უნარიანობის ახალი რეფორმა, ახალი მეწარმეთა
შესახებ კანონი. Ჩვენ დავიწყეთ სახელმწიფო საწარმოების რეფორმა, საჯარო ფინანსების რეფორმა, საჯარო ფინანსების მართვაში და ბევრი სხვა. Ახლა ყურადღება მინდა გავამახვილოთ ეგეგეს ზედმეტოვების ავტომატური დაბრუნების რეფორმასა და პენსიების ინდექსაციაზე. დღეს ჩვენ გვაქვს სრულად ავტომატიზირებული ეგეგეს ზედმეტოვების დაბრუნების სისტემა, როდესაც მეწარმეს მოთხოვნის გარეშე უბრუნდება მისი კუთვნილი თანხები. რაც შეეხება პენსიების ინდექსაციას, ჩვენ წელს პენსიები გავზარდეთ 20 ლარით, ხოლო 70 წელს გადაცილებული პენსიონერებისთვის 50 ლარით. ჩვენ წელს მივიღეთ პენსიების ყოველწლიური ზრდის წესიც, რომელიც ნაცვლად პოლიტიკური ვაჭრობებისა მკაფიოდ განსაზღვრავს პენსიის ყოველწლიურ მატებას. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, საინვესტიციო პოლიტიკის შეფასების საფუძველზე საქართველოს პირველად მიენიჭა რეიტინგი ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის კვლევაში. საქართველომ დაიკავა მოწინავე მერვე პოზიცია 91 ქვეყანას შორის, როგორც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ღია ეკონომიკა უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ოფიციალური ინფორმაციის თანახმად, კვლევა მოიცავს ინფორმაციას ქვეყანაში არსებულ საინვესტიციო გარემოზე და რეკომენდაციებსაც გასატარებელი რეფორმების შესახებ. საქართველო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ღია ეკონომიკაა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმართ და ჩვენ ვართ ამ რეიტინგში მერვე. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში ჩატარებული ეკონომიკური რეფორმები, სტრუქტურული რეფორმები, ის მხარდამჭერი მექანიზმები, რასაც ჩვენ ინვესტორებს თავაზობთ, არის ძალიან მიმზიდველი და მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად ამ გლობალური გამოწვევისა, საქართველო კლავაც ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანა რჩება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ვისთვის და უცხოელი ინვესტორების მიმართ. თბილისის მერიამ პანდემიის პირობებში მარტოხელა ხანდაზმულებისათვის და სოციალურად დაუცველი სხვა კატეგორიის მოქალაქეებისათვის შეგროვებული პროდუქტების დარიგება დაიწყო. დედაქალაქის მერმა მოადგილე ილია ელოშვილთან ერთად მიიღო მონაწილეობა პროდუქტების განაწილებაში. აღსანიშნავია, რომ პროექტში აქტიურად მონაწილეობს კერძო ბიზნესი. სისტემა არის ესეთი, ორი ორგანიზებაა. დღეს უკვე დავიწყეთ უშუალოდ პროდუქტების დარიგება, 10,000-ობით ოჯახს დავეხმარებით ჩვენ. ეს არის ის ადამიანები, ვისაც დღეს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა და მხარდაჭერა. გარდა ამისა, ჩვენ მომავალ კვირას უკვე კონსტრუ 1,200,000 ლარი გამოყო მუნიციპალიტეტმა, 500,000 იქნა მობილიზებული სარეზერვო ფონდში, 700,000 საახალწლო სოფლისთვის რაც უნდა დახარჯულიყო, ყველაფერი იქნება მიმართული პროდუქტების შესაძენად. დღეს თბილისის მერს მოხდა განმარტების გაკეთება აფრიკის დასახლებაში განვითარებულ მოვლენებზე. კახა კალაძის თქმით, ვიდრე ქალაქის მართველია, არ დაუშვებს სახელმწიფო ქონების უკანონო დატაცებას. მე აქვე გეტყვით, რომ აფრიკის დასახლებაში, სადაც თბილისის მერიამ შენობების დემონტაჟი დაიწყო, სამართალდამცველებსა და მოსახლეობას შორის დაპირისპირება მოხდა. ადგილობრივები მომუშაობს დემონტაჟის გაგრძელების საშუალებას არ აძლევდნენ, რადგანაც დააკავეს დაახლოებით 8 ადამიანი მოსახლეობა. მუნიციპალური ინსპექციის მხრიდან შენობების დანგრევის შესახებ წინასწარ გაფრთხილების შესახებ არ იუწყება, თუმცა საწინააღმდეგო არის ოფიციალური ინფორმაცია. გაუთხრებლად მოვედენ და დაგვინგირეს, არც გვაცადეს, რომ ჩვენ თვითონ დაგვეშალა. არ გვაცადეს, რომ მოგვეხსნა მაინც, რა ჩვენ თვითონ დაგვეშალა. დემონტაჟი ჩვენ თვითონ გავკეთებინა. ვთხოვეთ განგეობას და არა პრობლემაა და არ გვაცადეს. დაუნგრეს ყველას ეს. ეს ტერიტორიები იყო ნაგავსაყრელი, აგერ კი ხედავთ, აი ბოლოში ნაგავები ყრია. იქითაც სამშენებლო ნაგავი ყრი. შრომობდით, მუშაობდით, ფიქრობდი, რომ ნელა-ნელა ავაშენებდი. მოგვივიდა ცნობა იმის შესახებ, რომ უნდა დაენგრიათ 4 შაბათის შემდეგ. გუშინვე ამოვედით ჩვენ და ნელა-ნელა დავიწყეთ სამუშაოები. ჩვენ თვითონ დავიწყეთ დაშლა. არ გავავრცელოთ არასწორი ინფორმაცია, არ მოატყუოთ მოსახლეობა, იქ არავინ არ ცხოვრობს, ეს არის დატაცებული მიწები. მიზანმიმართულად ხდება ამ კონკრეტული ტერიტორიების დაკავება, გარკვეული შენობა-ნაგებობების განთავსება, რომ შემდეგ წლების განმავლობაში, წლების მერე მოახდინონ ამ მიტაცებული მიწების რაღაცნაირად მითვისება, რაც კატეგორიულად მიუღებელია და დაუშვებელია. ეს არის ის ადამიანები, რომლებსაც აქვს სახლები, ეს არის ის ადამიანები, რომლებსაც აქვს მიწები და ასე შემდეგ. თბილისის საქალაქო სასამართლოში თედო გობეჯიშვილის გარდაცვალების საქმეზე ზეწოლის და ქრთამის შეთავაზებასთან დაკავშირებით მორიგის ხდომა მიმდინარეობს. დღეს მტკიცებულებების დასაშვებობაზე მსჯელობენ. დაცვის მხარე ითხოვს მოწმეების ჩვენებების და ერთ-ერთი ბრალდებული სახლში ჩხრეკის ჩატარების ოქმის დაუშვებლად ცნობას. ისნი სალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე 53 წლის თედო გობეჯიშვილი ოჯახის წევრებმა 7 ნოემბერს საკუთარ სახლში ნახეს გარდაცვლილი. იმავე დღეს გამოძიებამ აკაკი ხუსკივაძე, ცესკოს სწავლების ყოფილი სპეციალისტი და აკაკი კობალ
ხალაზე. Არჩევნების ერთ-ერთი დამკვირვებელი დააკავა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ბრალდებულები გარდაცვალების ფაქტამდე ორი დღით ადრე შეხვდნენ გობეჯიშვილს და შესთავაზეს თანხას საჯარო განცხადების სანაცვლოდ, რომ არჩევნები გაყალბდა. უარის მიღების შემდეგ მას დაემუქრნენ ანგარიშ წორებით. Აღსანიშნავია, რომ ბრალდებულები გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. Მათ მიმართ წარდგენილი არც ერთი ბრალდება არ არის დაკავშირებული ადამიანის სიცოცხლის ხელყოფასთან. Უფრო მეტიც, საქმეში არის პროკურორის დადგენილება, რომლის მიხედვითაც თედორე გობეჯიშვილის გარდაცვალების ფაქტზე საქმე გამოყოფილია, ხოლო სასამართლოში წარმართული საქმე ეხება ქრთამის შეთავაზებას, იძულებასა და მუქარს. დაცვის მხარეს არავითარი ნდობა პროკურატურის მიმართ არ გააჩნია, მათ შორის სანდოობა ამ მოწმეების დგას ეჭვის ქვეშ, ამიტომ ვითხოვთ ამ ჩვენებების დაუშვებლად ცნობას და საქმიდან ამორიცხვას, ასევე ვითხოვთ დაუშვებლად ცნობას ჩხრეკის ოქმის, რომელიც ჩატარდა ერთ-ერთი ბრალდებულის სახლში აბსოლუტურად უკანონოდ საპროცესო კოდექსის უხეში დარღვევით და ყოველნაირი ნორმის დარღვევით და იმედი გვაქვს, რომ მოსამართლე ამ ყველაფერს გაითვალისწინებს. Ნაციონალურმა მოძრაობამ და მის მომოკავშირებამ პარტიული სია გააუქმეს აჭარაშიც, გაერთიანებამ უსკოს შესაბამისი განცხადებით ცოტა ხნის წინ მიმართა, ამის შემდეგ დეპუტატები მანდატის გაუქმებაზე უმაღლეს საბჭოს უკვე ინდივიდუალურად მიმართავენ. საბჭოში ოპოზიციას სულ 7 მანდატი აქვს. აღსანიშნავია, რომ დღეს უმაღლესმა საბჭომ პირველი სხდომა გამართა, აირჩიეს თავმჯდომარე, მოადგილე და კომიტეტების ხელმძღვანელები. სხდომის პარალელურად შენობის გარეთ ოპოზიციის აქცია მიმდინარეობდა. ბათუმში პროტესტს პოლიციასთან დაპირისპირების გარეშე არც დღეს ჩაუვლია. დააკავეს 7 მონაწილე. შევიტანეთ სია, პარტიული სია, სადაც მივმართეთ, რომ პროპორციული სია, რომელიც იყო დარეგისტრირებული აჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიაში, განულდეს. ამის შემდეგ, როგორც კი ეს პროცედურები მორჩება, ყველა დეპუტატი, რომელმაც მიიღო მანდატი აჭარის უმაღლეს საბჭოში, დავწერთ ინდივიდუალურად განცხადებას და მივმართათ უმაღლეს საბჭოს, რომ შეგვიწყვიტოს უფლებამოსილება. პასუხისგებლობა მათი საქციელი, უხერხულობას ქმნის მხოლოდ ერთი რამ, უხერხულობას ქმნის მათი აორჩეულის წინაშე პასუხისგებლობა, რომელიც გააჩნია სხვადასხვა პარტიებს. ქართული ოცნება არის პასუხისგებელი პარტია, შესაბამისად ჩვენ ვაგრძელებთ იმ რეჟიმში მუშაობას, რაც მნიშვნელოვანია რეგიონის განვითარებისათვის. აქ იყო და ის სხვა კითხვა, როგორ შეიძლება მოვისმინოთ ალტერნატიული აზრი და მხოლოდ უმრავლესობის აზრი ხომ არ იქნება გათვალისწინებული საკითხების გადაწყვეტის დროს? ბუნებრივია დეპუტატის შეცვლა, უმაღლეს საბჭოს წევრის აზრის შეცვლა ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ გვექნება მუდმივი კონსულტაციები საზოგადოებასთან, ჩვენ გვექნება მუდმივი კონტაქტი არასამთავრობო ორგანიზაციებთან. მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს რეჟისორი გოგა ხაინდრავა გამოეხმაურა, მან ოპოზიცია ელჩებზე თავდასხმის გამო გააკრიტიკა და თქვა, რომ დიპლომატიური მისიის მისამართით გაკეთებული განცხადებები ადასტურებს ნაციონალური მოძრაობის პრორუსობას. ის ტკბილია ძალიან მართოს ქვეყანას და ეს ცუდია, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ოპონენტი არ ელჩი არ წარმოადგენს პიროვნულად საკუთარ თავს, ელჩი წარმოადგენს ქვეყანას. და როდესაც ჩვენ ამბობ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი მონაწილეობს ტყვეების გაყიდვაში, ტყვეებით ვაჭრობაში, ეს ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მონაწილეობს ამაში. და ვინ დამაჯერებს, რომ ეს არ ესმის იმას, ვინც ამას ამბობს? ეს ყოლა დაუშვებელია, ეს საზიანო ამ ქვეყნისთვის და ეს სასიცოცხლოდ საფრთხეს წარმოადგენს, იმიტომ რომ იმ ქვეყნებმა თუ ზურგი გაქციეს, მე ერთ-ერთ ზრჩები ამ გავეშებულ დათვთან. ის რომ ნაციონალური მოძრაობა რუსეთის სამსახურში დგას, ამას 15 წელიწადია ვიძახი. აი ამ ოთახშიც მაქვს არაერთხელ ნათქვამი და დღეს მე ვფიქრობ, ეს აღარავისთვის ეჭვს აღარ იწვევს, რომ ვის წარმოადგენენ ეს ბნელები და რა ძალებს წარმოადგენენ და რას ემსახურება აი ეს გაშმაგებული შეტევა დასავლეთის ღირებულებებზე. იმედის ეთერს ახლა განაგრძობს დღის ქრონიკა, რა იქნება გადაცემის განხილვის თემა, ასევე ვინ იქნებიან სტუმრები, მოვისმენთ გურამ ნიკოლაშვილისგან, ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში გვერდდება, მოგესალმებით. მოგესალმებით ამთა, ჩვენ ამ კვირაში დავბრუნდით ეთერში, ჩვენ ვისაუბრებთ განვითარებულ ბოლო დღეებში, განვითარებულ
მოვლენებზე პოლიტიკურ პროცესზე ქვეყანაში დაიწყო მეათე მოწვევის პარლამენტმა ფუნქციონირება და მას შემდეგ ყოველდღიურად ძალიან დრამატულად ვითარდება მოვლენები, ძირითადად ოპოზიციის ერთგვარად ჩამოშლის და თვითლიკვიდაციის ფონზე. ბაჭო ოდიშარია, ჩვენი კოლეგა პოსტივიდან იქნება დღის ქრონიკის სტუმარი. ჩვენ ერთად ვისაუბრებ და გავაანალიზებთ შექმნილ ვითარებას, რა მდგომარეობა ქვეყანაში პოლიტიკის მიმართულებით და რა არის პერსპექტივა. რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. მადლობა, ეს იყო გურამ ნიკოლაშვილი და გადაცემა დღის ქრონიკის ანონსი. ქრონიკა ხუთ საათზე კი ამით დასრულებულია. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯეზე. ნახვამდის.